ყველას გვანდური სალამი. Teledris განმავლობაში დღეს ისე უნდა ვიკვებო როგორც ფიტნეს ტრენერები მეტყვიან. დღეს დაურეკავ ტრენერ გენეტიკ ფიქს, ფიტნეს ტრენერ სალონის. სერგი ესთეტიკს და რა თქმა უნდა არც ვეგან გიოს გამოვტოპებ. აზრზე არა ვარ რა კერძის ჭამას დამავალებენ ისინი, მაგრამ რასაც მეტყვიან ყველაფერი, ბოლო ლუკმანდე უნდა შევჭამო. ესე იგი, მეგობრებო, ახლა არის დილა საუზმის დროა. Unda daureko romelime fitness trenes rom mirchion ra mivirtva sauzmeze. Ger vipikre vegani giosvis da amerika, magram shemde gamaxsinda rom egrame veganurus metqvis da veganori akhla ar minda dilit, amitom rame noqieri mchirdeba da daurekao Nikas, igive genetic freaks. Nikas bonduri salami. Salami, rogor khan. Magra che rogor khan. Salami, ara. Moglet Nikan, aseti tema. Me vigeb challenge dges unda ვიკვებო 12 საათი როგორც ფიტნეს ტრენერები მეტყვიან. ახლა არის დილა, ჯერ არაფერი არ მიჭამია. საუზმეზე უნდა მიკარნახო რა შევჭამო და იმას შევჭამ. რაც არ უნდა იყოს. ოღონდ ძალიან გთხოვ, შვრი არ იყოს, იმიტომ რომ შვრია უკვე მომდევდა. ცოტა განსხვავებული იყოს. იყოს 5 კვეთს თუ გაკაჩავ? 5 კვეთს გავკაჩავ. სხვა გზა არ მაქვს. 1 გულით მაქსიმუმ. ოკეი. იყოს ციციბურა. გავციციბურა. ციციბურა რამდენი გრამია უწონო? 100. 100 გრამი ციციბურა, 5 ცალი კვერცხი და კიდე რა დავაყოლო? პროტეინი მაქვს თუ რამე? შემიძლია პროტეინი დავაყოლო. პროტეინი. კი. და მათე ჯამის შემდეგ. ჯამის შემდეგ 9:30 საათში პროტეინს დავაყოლებ მაშინ. მიგებულია. ახლა მე ვიწყებ მზადებას. აბა, მადლობა, მაგრამ ალბათ გაიგონეთ მეგობრებო, ნიკამ მიკარნახა 5 ცალი კვერცხი, 100 გრამი ციციბურა და ამ ყველაფერს კიდე პროტეინი უნდა დავაყოლო. ჰუ, დავეშვით. მეგობრებო, რაც შეეხება შვრიას, რაციო მინდა რომ მოვიღე, რადგან რატომღაც მის გამო ბოლო დროს კანი მეკერკელება, ამიტომ ჩავანაცვლე აი ასეთი ციციბურის ფანტელებით. დავასხათ უღარეს კალი. დავახოროთ ზემოდან თეფში და გავაჩეროთ 5 წუთი. 5 კვერცხი, 100 გრამი ციციბურა და კოფე. ახლა გასაგებია რატომ არის ნიკა ასეთი გიგანტური. მაგარი ბოდიბილდერია და ვთვლი რომ საქართველოში მეტყურადღებას იმსახურებს. ნიკა საუზმე განადგურებულია და სანამ ჭამდი ერთ რამეს მიუხდი. თუ გინდა იყო როგორც გიგანტი, ისე უნდა ჭამო როგორც გიგანტი. აბა რა. 9:00 საათი გავიდა და ახლა უნდა მივიღო პროტეინი, რომელიც წინასწარ გავაცივე და დევს მაცივარში. სად წავიდა ჩემი პროტეინი? ჩემი პროტეინი ხომ არის სადაა ის? ჩემი ხომ არის სადაა ის? ისო ჩემი პროტეინი ხომ არის სადაა ის? ისო. სად არის ჩემი პროტეინი? თურმე სათყოფილა ჩემი პროტეინი. მადლობა ჯიმშერ, შენ ხარ ერთადერთი წვიანი ცხოველი ჩემს ოჯახში. საუზმე მივირთვი პროტეინი დავლია და ახლა მივდივარ სავარჯიშოდ. რათა დრო გავიყვანო და გადავიდე მომდევნო კვებაზე. შეგახსენებთ რომ თელი ზაფხული არ მივარჯიშია, ვისვენებდი. ვისაც ჩემი ინსტაგრამი გამოწერილი აქვს ალბათ შეამჩნევდა რომ ძალიან ბევრს მოგზაურობდი და 10 კილო დავიკელი. 10 კილო კონტის დაკარგვა სერიოზული თემაა. იმედია მალე დავიწყო. მოკლედ მეგობრებო, ვარჯიშებს მოვრჩი და ახლა ჭამის დროა, ამიტომ დავურეკავ მომდევნო ფიტნეს ტრენერს და ეს იქნება სერგი ესთეტიკი. ბონდური სალამი, სერგი ესთეტიკს. სად მიდიხარ? როგორ ხარ? მაგრამ შენ სად მიდიხარ? მე დარბაში გავდივარ ახლა. კარგი, მაშინ არ მოგაცდენ, ესე იგი მე ვიღებ ჩელენჯს. ახლა მოვრჩი ვარჯიშებს და უნდა რამე კვება შემიკვეთო. რასაც მეტყვი იმას შევჭამ. დიეტაზე ხარ ხო შენ? მასაზე ვარ ძმა, მასაზე. მასაზე? კი, რაღაც ჩემი დიეტა დავიკელე. ჩამე. ორაკული, 200 გრამი. აჰა. ხარშულ კარტოფილთან ერთად, კარტოფილი იყოს 400 გრამი და ბროკოლი კიდე. 400 გრამი კარტოფილი, 200 გრამი ორაგული? კი.
Da brocoli. 80 grame brocoli. Ar vici șeuzdev tu ara amdenis chamas, magram challenge challengea. Bro. Da, zarmadebebi amashen. Aba magrat, khishni gikhar. Gigi, ეს კაცი 400 გრამი კარტოფილი თითქმის 9.5 კილოა. კიდევ კარგი კარტოფილის მიყვარს და თევზის. ასე რომ, დავეშვით მაღაზიაში ვიყიდოთ ეს ყველაფერი. 200 გრამი ორაგული მინდა და 400 გრამი კარტოფილი მოხარშული. ასე გამოიყურება 200 გრამი ორაგული და 400 გრამი კარტოფილი. კარტოფილში გადავიხადე 5.68 და ორაგულში 31 ლარი. გონი რაღაც ზვირი გამოვიდა, არა თქვით? შევაგდოთ მიკრო ტალღაში. დამავიწყდა მოხარშული კარტოფილი არ იყო და შემწვარი წამოვიღე. მადლობა სერგი რომ ქათმის ფილე არ დამავალე. სერგი საყვარელი კერძის განადგურებულია. ორაგული არ მომეწონა, იმიტომ რომ ალბათ ოხარშული იყო თუ გემურად იყო მომზადებული. პირადად მე ამ ერთი სახე ორაგულში თან გემურში არ გადავიხდიდი 31 ლარს. 31 ლარად მე შემიძლია ვიყიდო მთლიანი თევზი და უფრო მეტი ხორცი გამომივა. ესე იგი მეგობრებო, ნოყიერი სადილის შემდეგ გადავწყვიტე დრო კიდე გავიყვანო სანამ მომდევნო ფიტნეს ტრენერს დავურეკავ და მოვედი თბილისის იპოდრომზე, სადაც ცხენებზე გაჭენება უნდა დავმუღამო. ეს ადგილი ანუ შავი ცხენი მდებარეობს ვაზიანში, თბილისის ცენტრიდან 20 კილომეტრში. შეგიძლიათ მოხვიდეთ შეყვარებულთან ერთად ან მარტო და ისწავლოთ ცხენზე სხდომა. ძალიან დიდი სიამოვნება და ძვირის არხით. ფიქრობ, ნამდვილმა ჯიგითმა აუცილებლად უნდა იცოდეს ცხენის გაჭენება. ახლა უნდა ავირჩიოთ ცხენები, გავყვებოთ და შემდეგ გავისერნოთ. აი აქ მოკიდე ხელი. თმაზე უნდა მოგეს. ეს ხელი, ეს ხელი, ეს ხელი, ეს ხელი. აა, ეს აქ. ხო, ამას დაეყრდენი კარგად. Ну, давай. Вот так. ოვა. აჰა, მეორე ფეხი. ეს ფეხი. მე ვეცადებ ესე. ცერებზე იყოს. კი, ცერებზე იყოს. მეორეც ხო? რა თქმა უნდა. და კომფორტულად ძიხარ ხა? ეს. აი, გონი კი. ვიჩუ კი ნახონ გადავართ. დამე, დავი დამე კაჭე წინ წამიღო. წამიღო. ხელი უნდა მიაყოლო მოდი. აჰა. ნახევარი საათი ინსტრუქტაჟი ჩაგვიტანეს. თავიდან ძალიან გვერთულა, რადგან ცხენი ჯიუტი იყო და საერთოდ არ მისმენდა, მაგრამ როგორც კი ვისწავლე ცხენის შეგრძნება უკვე გამიმართით და კონტროლით. თავიდან გამირთულდა მეგობრებო, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ცხენი უნდა იგრძნო და შეეჩვიო. რთული არა. 1-2 ასეთი გასერდნება და მგონი პროფესიონალი გავხდები. ალბათ. შემდგომ გარეთ გავედით და გადავწყვიტე გამეჭენები. მითხეს რომ შემთთვის ჯერ ადრეა, რადგან სწორად ხსდომაც კი არ ვიცი. რას არის ამ კონტენტის გამო? ამასობაში სიჩქარეებში გადართვაც ვისწავლე და ძალიან მუღამში შევი. Salam ez bonduri salami. Baro baro. A, itsode armshia. Ogon challenge-i unda shevasrulo. Chen unda amirchio ra shevchamo akhla. Vimqobebi restoranshi, gachvenet menyus ta menyus mikhedvit unda amirchio ra shevchamo. Rasats amirchio qvelapers shevcham pindeli. Okay. Ogon tevzi ar shemikveto uqve chame, Sergim shemikveta. Salatovshi davinakhe shemtsari qveli salati, ai minda ro shevcham. Shemtsari qveli salati arasu samikania. Ei mantseria davinakhe. Da ek chame. ოჯახური კარტოფილით, გლეხურად, ოჯახური ღორის ხორცით, ოჯახური ხბოს ხორცით. ხბოს ოჯახური, ხბოს ოჯახური. აჰა. ესე იგი ოჯახური ხბოს ხორცით და ერთი პორცია შემწვარი ყველი სალათი, ხო? მიღებულია. ჩათვალე შენ შეჭანე. და სალომეს კერძის განადგურებულია, რა გითხრათ? ოჯახური როგორც ოჯახური. პრინციპში ოჯახურის გაფუჭება შეუძლებელია, მაგრამ ყველი სალათი მგონი ჩემი ერთ-ერთი საყვარელი კერძი გახდება. და მინდა მადლობა გადავუხადო სალომეს, იმიტომ რომ დღეს გონი ეს იყო ერთადერთი უგემრიელესი კერძი. და დახშა გიო ვეგანი, რომელსაც დავურეკავთ
საღამოს. ძალიან მაინტერესებს რა შეგვიკვეთავს. ბანდური სალამი. კიო, შენ ხარ ბოლო ფიტნეს ტრენერი დღეს, რომელმაც უნდა მიკარნახოს რა შევჭამო ძილის წინ, ანუ საღამოს. ო, საღამოს ყველაზე კარგი იქნება, ცილა რა თქმა უნდა. ცილა, როგორ ნახშირწყლები არა, თორე ნახშირწყლები დღეს გამბერეს. ცილა და ბოსტნეული, აი ეს დაგჭირდება შენ. მე ვფიქრობ, რომ ვეგანური შაურმა, რომელიც ბოსტნეულით და ტოფუთი არის გატენილი, ძალიან მაგრად წავაიმენა კუნთებში და სხვათა შორის ტოფუ ცხოვრებაში არასდროს არ გამისინჯავს. ამიტომ ეს ჩემთვის საინტერესო და ახალი იქნება. ერთადერთი ადგილი სადაც ვიცდიმე ვეგანური შაურმა ეს არის კივი, კივის კაფე. კივი კაფე ქვია რა, ვეგანური კაფეა და რეკლამა არ გეგონოთ. რეკლამა არ გეგონოთ. მოკლედ კივიდან შეგიძლია გამოიწერო ვეგანური შაურმა და ანუ გლოვოზე არის კივი და ვოლზე. გლოვოზეც არის და ვოლზე. ოკეი, შენ გაგახარა ღმერთმა. ონდური ნახვამდის. ვეგანური შაურმა მეგობრებო, სტუდიაში. ვეგანური შაურმა მეგობრებო, აი ასეთი სოუსიც მოყვა, არ ვიცი რისთვის, ალბათ უნდა ჩარწო. ესე იგი, ხორცის ნაცვლად აქ არის ტოფუ. ტოფუ არის ვეგანური ყველი, რომელიც მზადდება სოიოსგან. მე არ მიცი, გასინჯული ამ და პირველად გავსინჯავ. აა, შევაფასე. მართალი გითხრათ, რემოთი თითქმის არ განსხვავდება ჩვეულებრივი შაურმისგან. ტოფუს ხორცის გეთმო, სერიოზულად გეუბნები. ერთადერთი რაც ამ შაურმაში ამემწონს, ეს არის ლავაში. ძალიან ბევრი ლავაშია და თან რაღაცნაირი უხარისხო ლავაში. ეს გამოასწორებს. დანარჩენი კარგი. ვეგანი შაურმაც განადგურებულია, გემრიელი იყო, ჩვეულებრივისგან თითქმის არ განსხვავდება ერთადერთი ამ მომეწონა ლავაში. ამაზე კი სრულდება დღევანდელი ჩვენი ვიდეო, მაგრამ არ სრულდება ჩელენჯი. იმიტომ რომ მომდევნო ნაწილში მთელი დღე ისე უნდა ვიკვებო როგორც კომენტარებში დამიწერთ. ახალი ვიდეო 5000 YouTube-ურ ლაიქსზე გამოვა.